ერთი შეხედვით ჩვეულებრივი დღე გათენდა სავაჭრო ცენტრში. ყოველდღიური საქმიანობით გართული ადამიანები იმარაგებდნენ საკვებს, ყიდულობდნენ ახალ ტანსაცმელს და სარგებლობდნენ სწრაფი გადახდის აპარატებით. Თუმცა ეს უკანასკნელ უკვე აღარ იყო ჩვეულებრივი. Банкის გათამაშება გადახდა მომგებიანი და დაიწყო. ის არგებდა TBC ბანკის სწრაფი გადახდის აპარატებით მთელ საქართველოში და მოიგეთ 20000, 10000, 5000 ლარი და 5000-ამდე სხვა პრიზი. TBC ბანკი, თქვენ გვერდით.